ნახეო მე მე ყველაფერს ვერ გავაკეთებ. ესეთი სამწუხარო დასნა იყო მისი. Და ნუ გარდამცემ ეს რაღაცა სფეროში მესმის და მე შემიძლია თქვა 450 ჰექტარი ქარხანა რომელიც რაღაც მილიონზე ცოტათი მეტი საწარმოებს ვერ შეიძლება არ შეიძლება იყოს წარმატებული, რომ ძალიან ბევრი ციხეთაშორისი დანაკარგები იქნება ყველა შემთხვევაში, მაგრამ ნუ საბჭოთა დროს ეს არავის არ აინტერესებდა. კი, მაგრამ მაინც შეიძლება და მისი ხო ახლა ხო რეორგანიზებულია. არა, შეიძლება თქვენ ჯერიმე. შეთა. დაეძახა ვინმე შეიძლება 1995 წელს და ეთქვა რომ გააკეთეთ რაღაცაული სხვა მაშინ იქნებოდი პასუხისმგებელი. ხა თქვენ მე მეკითხებით ეს რაღაცაზე რომ რაღაც აი თქვენ აქ რო გადმოხვედით, აქ რო წყალი იდგა. კი, იდგა. რატო იდგა წყალი? იდგა თქვენ პატრონობა იყო. ხო და პატრონობა მეყო მაგით იდგა წყალი. არა, კახა რა მინდა გითხოთ, მე მაპატეთ რა გულსფელად გეუბნებით. მე გულსფელში შემოვიდა ადამიანი. უსოდ იჭრებაო და იყიდება ჯართად მთელი ეს ისაო რა ქვია ქარხნის მაგ ფოლადით იყო აშენებული მთელი ქარხნის კედლები და სამფლობები და კომუნიკაციები ყველაფერად 10-ულ ათასობით ტონა თუ მეტი 60000 ტონა ჯართია მე და მეტი არა არა 60000 ტონა ჯართია უბრალოდ მე გულ ქარხნის ისეთი რომლის თქვა ესეთ შეიძლება თეორიულად მაინც ეს აა ამ შემთხვევაში მე თანამდებობა 60000 ტონა ბევრია მე და ერთად ბევრია ვიცი ძალიან ზვირი არის და აი ზვირი ძალიან მაგრამ ბევრია მაგრამ ახლა ამას ეს მისი ჯართის, როგორც ჯართის გამოყენება და აქვე გამოდნობა. დააყენებენ ხო თქვენ არის შე? მიდის ექსპორტში, მიდის. არა, თქვენ ჯერმე. რუსთავის, რუსთავში, გარდა იმისა, რუსთავის მეტალურგიული კომბინატის ტერიტორიაზე ეხლა მონტაჟდება ღუმლები, ელექტრომეტალურგიული ღუმლები. გარდა იმისა, მეორე ხაზის ტერიტორიაზე, რომელიც მეტალურგიის კავშირი არ ქონდა არავის არის, ინდივიდუალებმა დაიწყეს ასევე არმატურის ქარხნების შენებლობა, რომელიც ელექტროღუმლებში ჯარისგან გამოადგენს ფოლადს. ანუ იქ ორი წარმოები იქნება, რომელიც ფოლადს გამოადგენს და გააკეთებს მე შესაძლებელს. იქ არმატურას და კარმატურას და ასევე წვრილ სორტამენტს ალბათ მიგებისას. ანუ პატრონის საქმე ხარ რას გააკეთებს, მაგრამ ზოგადად რასაც გეუბნებით. ეგ ინდოელი მაინც ჩამოვიდა და მაინც აწყობს. ინდოელი ჩამოვიდა აწყობს, თუმცა ცხადი ეხლა ამ ბაზარზე ძალიან მნიშვნელოვანი ჩავარდა იყო ფასების და კოდეს საინტერესო აღარ როგორ დავშოთ ერთი წლის ან ორი წლის წინ და აი ეს Global Steel რაც ყია ანუ ვინც ეს ჯოზეფ კეის მონაწილეობის შეხვედრა კომპანია რომელმაც უბრალოდ მეტალურგიული კომბინატის სხვა ნარჩენები იყიდა ის კომპანიაც ამას აკეთებს ცხადი იმიტომ რომ სხვანაირად მას მანდამენტ არავითარი აზრი არ აქვს თუ არ განავითარე ეს როგორც ანუ ამ ხალ ტერიტორიის განვითარება როგორც ერთი მეტალურგიული კომბინაცია შეუძლებელი მაგდენი ფული ეს არის რაღაც მოჩანდა 5 მილიარდი დოლარი ეთახვეს მაგრამ იქ რაღაცა იყო მე ჩემთ მე მყავდა სტუმრად ერთი 5-6 თვისი ბატონი აზორ საკანდელიძე ეს ხახლავთ აი მცირე მეწარმეთა ასოციაციის თავმჯდომარე და ეს საგანგებოდ საუბრობდით აი ამ რა და აი ექსპორტში გადის ეს ჯართად იჭრება ყველაფერი და ყველაფერი და ჯართად იჭრება ზედმეტია ნუ ხო ზედმეტი რომ დაიჭრა საბარათ ვიჯერ მარტელები ჩამოშლილია მარტელები საერთოდ აღარ მოხდება არასოდეს ეს რაცაა საჭირო არაეფექტურია კეთახელი არა პატარა მიკრო უმელების გაკეთება შეიძლება და ამ ჯართის აქ ფოლადად გამოდნობა შეიძლება გაკეთებინა ხო თქვენ შეიძლება არა მიკრო არა ეს ყველაზე ზეგა მიკრო უმელების გაკეთება ეს არის ზღაპარი როგორც რომ აი ახლა აი ეს შეიძლება და სხვანაირი ყოფილიყო ეს სტუდია ძალიან პატარა ნუ ალბათ ლასალაპარაკოთ ვარ გამა რეალურად არ ვიცი მიკრო უმელები არ არსებობს ეფექტური არსებობს კონკრეტული ელექტრომეტალურგიული პროცესები, რომლებიც შეიძლება იყოს ეფექტური, ჩვენთან არსებული დიეზის ფასების პირობებში. ხო, მიკროგუმლები არ არის? ნუ პირობითად გეუბნებით, სად მიიღეთ ეს გამოდნობა და სად დაუშვათ უნდათ 20000-სა თვეში. შეიძლება და მიკროგუმლებში არ არის, თვეში ადნობდა 100000 ტონას. არა, ეხლა თუ კი ეს თავის დროზე, თავ კომუნისტებს. არა, წელიწადში ხო იყო 1,200,000-ასაც კი. თვეში 100000 რა მოდის? არ გამომეკიდოთ ეხლა ამ სიტყვაზე. მე გეუბნებით ფაქტს, რომ ჯართად იყიდებოდა ეს. იყიდებოდა. ეს ჯართად ერთად ეს წიდა ფორმდებოდა ეს ყველაფერი შეიძლება ჯერტად მიდიოდა. კრიმინალური რაღაცები არის აშკარად. კითხვა მითხარით თქვენ. კითხვას იმას გეუბნებით, რომ ეფექტურად შეიძლება და ორგანიზება თუნდაც აი მეტალურგია. კი, შეიძლება შევარნაძე შეგვარდერება თქვენს. არ მე რა ასო თქვენზე არ ვამბობ, აი 95 წლიდან მოყოლა რაღაცა ორგანიზება გვექნა. გექნა, ბადო, გექნა მე ეს ორგანიზება, რაღაცა. ვინიშნდა თხელს. ვინიშნდა თხელს, მითხარ ვინიშნდა თხელს. გაუტანობა გვიშლის ყოველდღე ქართველებს ხარ. გაუტანობა რა თქვია? ერთი პირი არ არის, არ შედგა რაღაც აზრი რომ მოდით აი რაღაცა გავაკეთოთ ისეთი რომ მოიტიხა ჩვენ ხო მაშინ დავჯერდა ვინებლოთ 99 წელზე.
Ale kide ra moqta tsudot 15 cels. Kide sva choris aime tsqdeba guli egives estafonshits, e ganiavda gaparta khta shendegi ra. Ai ekhla romeli tselia. 2009 aris. 2009. Romel celze vlaparobot, nu mod gadatsvot. Gadatsvitot arapheli. Ve armit 1950 cels dones uakhovdebodet. Ragatsa minda ro. Armidat mari 95 cels vlaparas razve. Moipashi 72 cels vlaparobot, me universitetshi chavabare. Mets mashin chavabare. Ხოდა მაშინაც მაღაზია ვლაპარაკობთ, უფრო სასია რა რაზეა უკვე ამას ხა 95 წელზე რომ ბრუნდებით ყველა ჯერზე. იყო და ბრუნდებით. იყო ბევრი შეცდომა. ერთი შეცდომა მოვალო შენ პირველი. რევალიზაცია რომელიც ჩატარდა საქართველოში იყო არაფექტური. რატო იყო არაფექტური? იმიტომ რომ ორი პრობლემა იყო. პირველი რომ ეს პროცესი ტარდებოდა ისე რომ ზუსტად თქვენ რომ უნდა რაღაცა ვერ შეძლებდით, ანუ ვერც გაიგებდით. Păi, ne rog, gauti ministrul economic, am văzut că ganz clar, că te-am dat gazet mesa cu treși, romistii au zis, o să amasi exemplare. Da, Rusia gala că este sajt, este la școala 66, la am văzut că haos arțic, e rodul, magnar sajt, e el bar se robdes. Deci, deputat, deși ești nou, da. Nu e unul, bat loga, hoai, nu e unul, gazu. Este organizații, sala mantlebu, organizații, Da, fost nevoie să mergi la noi, dar mi-a dat dave, m-a rodit, că vreau să-i cridu, nu, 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 რომ იდეა იყო რომ მოით ეს ყველაფერი ახლა ქართველები ვარ და ყველა არჩევნებს იაფად გაიყიდოს. ზოგადად იაფი გაიყიდო ხანდახან შეიძლება გამოყენებული იქნას მეთოდს, მაგრამ როდესაც ქვეყანაში არის არასტაბილურობა, როდესაც ქვეყანაში არის შიში რომ ხალხი შეიძლება რაღაც ყველაფერი შეიცვალოს. შეიცვალოს ხელისუფლებაში, გადასახადებში, ბანდიტებში, რაღაცა, ხო? და თქვენ იყიდეთ ქარხანა რომელშიც არის და უშუალოდ 10000 ტონა ჯარტი, კერა მეტალის კონსტრუქციებია და ახლა იყიდეთ რაღაც 10000 ლარად. Cui coltus, ești adevărat niște bătrâni. Ești mereu, am chiar chiar dau unsco. Să credem că poliția nu mă Și de mine, zic, am arătat. Tan, cu ești chiar chiar niște trogara, tat, patriosa nu are de iar găcut. Dar mereu, mereu la unsco, am chiar chiar niște bătrâni. Are mai înț. Dau unsco, dar găvit ano. Are șansele rome, ce mi ce de buli puli. Am avut gol ca niște samat, dar mereu la cuțra e cineva. Amitom ai is privatizatsia romeli chatarda 2002 წლამდე, 2002-დან 2004-მდე ფაქტურად ძალიან ძალიან წირე ჩატარდებოდა პრივატიზაცია. ფაქტურად მან გადააბარა და ხომ მე გამიგვირდა ბატონი ედუარდი გამოდიოდა და ჩვენ არაფერი გავუყიდიაო, ეს რაღაც თქვა. ერთ-ერთი გავყიდეთო, რაღაც ერთობი ეძე თქვა გავყიდეთო. პირიქით შევანალიზოს იყო გაყიდული თითქმის ყველაფერი, მაგრამ გაყიდული ისე არაფექტურად. În principiu, damocana are coro, uscoli restaurant, bește măsurile. În principiu, damocana are coro, didi și măsurile, nu vedem. Imediat, ce adam e romat, zvidi, gada, i hada, ne bi smer, sacar moși. Is, izule bulier, sacar moa mușaus. Tu ești tu, sacar romat, ceartat gris milioni, orbilor, digi, tu ești ceartat gris, razi, e o mașină. Tu ești amușau, tu ești mașina amușau, tu ești amușau, ești dazga, ragaz, dazga, ho, ești dazga, ragaz. Gris, 5 milioni, tu dazga, mușau, za, sama se vezi tu, ceartia. Da, tu ești sigur de asta. Sama se razi, produzirea ta, nu odha se razi, nu odha se razi, milionat. Tu ești cu dazga, da, mușa, mis, sa și-o le bagă, ta, mis, nu s-o acolo, pe nici nu, tu ești și-o le gagă, tet. Ძალიან მარტივი. Ეს ახლა, ეს აქ ახლა ბატონო, არ მინდა ამ პრივატიზაციაზე ჯერჯერობით საუბარი. Მაინც აი მაინტერესებს ხა უცხოელად გეუბნებით საკმაოდ 95 წელს ისევ? Არა, ყას 95-ზე კი არა, გეუბნებით საკმაოდ კარგად ვადევნებდი თვალს, როგორ ხდებოდა ჩვენთან პრივატიზაცია, არ ვსიამოვნებს ამ თემაზე ჯერ საუბარი. ფაქტზე მინდა კითხოთ. წესი და რიგით მთავრობა მოწოდებული უნდა იყოს. Bugetul განაწილება ეს თავისთავად, მაგრამ რაღაცნაირად აი შრომის განაწილებას, შრომის განაწილება, რაც კი დარჩა საქართველოში მოსახლეობა, აი რაღაცის რეგულირება სახელმწიფო შეეძლო. Არ ვიცი რისი, აი თუნდაც ის რომ მასობრივად არ გასახლებული იყო ხალხი რუსეთში, არ წასული, აი შეიძლებოდა რაღაც. Ანუ დაგვეგზავა, ანუ აუ დაეგზავა შევანაცეს. Ai იგივე ძალიან ბუნებრივად და ეფექტურად აღმოჩნდა რესურსი, ხავაც იყო საინტერესო რაღაც მისადგომობაც იყო და აი იმაში წყალტუბოში
ani mi-e urneobebi stimulire bazavi, da, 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 Avet cartul tău băște, șevestă bitorom, a economicii s-a ministrat, funcție bit, găcres, economica am ușor de zda, agar se poate să ceva economicii ministru. Am zis, e cât de greu picrop. Pirot tu, ce în polom de mijloc ati s-a găsit pe lili, economicii s-a ministrat, agar se poate să ceva economicii. Cum te mai zgubit harit, că s-a odis pochte pe. Ara, me, merom copilul care a ucenit ca ministrat. Ce fel de oameni te-ai ministrat? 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 Dacă mă uit, este mai urât decât tu. Pe care mă uit, atunci mă gărit, am tark, am sacvez. Economist ministru bas. Economist ministru bas, simit, nu e zbatun, zurajvani, e scadat cu tine baiho. Mi-am spus, mi-am spus, iradi, carli urtier tobise, și am scos cu alt arunul de ponda. Imaze, tu rogul de gahorțil, de smaci, de privatizație. RCT puncte romuze, ce am amator, tipul istru. Privatizarea arșelii, dacă horțiul de sasă, va ieși în coară. Ai am quartal și unda zusta de es, unda gaiclu s-a împasat. Dimitru, regni și așa, în pacte, urat, ce ag de pola pe. Se dă cu etai co? Ho, dă cu etai co, ce unda, anu, taroba se află la smothom nebi, digbe, scoală scom, bine, bine, gaun nebi, a zusta de smothom nebi, asta nu așa se spune. Mentul din Magalitetro, ce e zogete, a zis gaiclu, așa nebi, sam gerzuirat, da, i cam de zogete, ca toți businessmeni. Rogbe unde bude, sam je roprije, pa domke ide to, ho? Ču navno ga rogbe, da arz ga rogbe. Aga še ne drugo je tko, da zim tavar smiva dekit. Heli su plebas, tavro ba zim iz magira trop, efektura da je mušava, zegi, trebande li isundo da odba? Tavro ba, tavro vam sabo lođam še mušava manjic efektura, sabo lođam še tavro vam gagete manjic isero kod smevi zahte, kund mi amnis esteti šedeli goro, mi agar vigao, mi rekonomika se ministri. Mi ukotam se ro, Zogar de economicul s-a gătit, tot ara privatizația se mai cazmă gzele, ca gzele mușoaba. Bași, ce vrea, tocmai că te bădă. Nu, upro, ca gzele mușoaba, zogar politicul, economicul politic s-a gătit, se vede concretul. Așa ne trebuie, economicul, politicis, concepție, bine, mușoaba, bine, ca da, credit, ratom, da, get cu adamața de tamu, mă și miva, să știu. Așa, deci, aris premier-ministru, premier-ministru, aris ministru supros. Mis, ragați ne-ai politic în Sanhuset, ușurit de Hels. Mașinuța, istrudero, isidee, bromele, mi-au rost că are economii politici de arși, economii de regulile de arși, nici slovani. Am uitat, man, mi-i o să-i cadă cu întrebă. Rom, economist ministri, dacă copilul ca uite, copilul ca uite, să hansu ministri, reformabil coordonații de arși. Dar tu ca mi-i o garantie, rom, mi-am zis gavă că te, brat, că tu ca mi-i pizane, ai tu ca mi-i ții, te gătiți tu ca. Ara, mi-i zis, o să arăsui, să arăsui, să arăsui, Rota scuro, mi-am zis, nu-mi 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 zis, Ai amcat simitorul este cargia. Ai amas rogul să-i amas metuit, mi-i tot zaval. S-a dat mama s-ar metuit. De care usind disoba, ce mi se zice. S-a dat mama s-ar metuit, mi-i bi mușavep. Radi mușavep. Ministratul, s-a dat tot în zargis, curatorul, dan, ai politicii șef. Ce mi-i tot?
mi var 53 წლის. Ხო? Საკმაოდ საინტერესო ცხოვრება გავიარე, ალბათ 2 მესამედი გავიარე, 1 მესამედი დამჭა. Რადგან? ვიცი მე. კი? ხო? Რაღაც ასე ვთქვათ, კაპიტალით შევქმენი. Პრობლემები წარმოვიდა, ხა გასაგებია ჩვენ ყველა ჩვეულებრივი ადამიანები ვართ და რაღაც ხა მინისტრი რო გერქვას უფრო კარგად ჟღერს, ვიდრე რო გერქვას რაღაც ministris moadgilis tarashetsis asistenti, kho? Magram es kargi kho. Paitse mekhanik chichortova vaditele. Kho. Magram sabolojamshi mishlovani rasaketeb da ara formaluri ragat sakhebi, kho? Amito me mushaobdi chemisai da bevi ragat gavaketeb, rotsa viqavi ministri, rotsa viqavi sakhatsro ministri reformis koordinatsiadashi da rotsa viqavi sakhatsro kantsaris uprosits. Anu sakheli ki მშლოვანია, ცხადია, იმხრივ რაღაც ხუები გეპრობიან რაღაცნაირად, მაგრამ ნუ ჩემსაც მივახცე გარკვეულ სიტუაციას, თუმცა ხალხი მე მეპყრობა მივხვდეთ იმისა, რა ქვია ჩემთან თანამდებობას. ყოველ შემთხვევაში მე ეს ვაღიარებ, რომ ყველა ქთვლის ერთ-ერთ უდიდეს სპეციალისტად გახაბატონებს, დიდი პატივი არის ნებისმიერი ადამიანისათვის და რა. პარაშუტზე მოდით ჩემს, პარაშუტზე ერთ ქვით. თქვენ მოხოთ ერთად, იმიტომ რომ თქვენზე ორი წყით უფროსი ვარა. Nu mă visur, mă simt pe tapir că unii pot, când opile gavit premier ministri. Mă opira da, da, că mă opile vic nebodi. Pira da, mă rom da ușa, da, umeli mă segment și sahem se pot să-mi sahu și să-ți au suli gaviro. Akedan, akam de eșeu zeli de zavet. Mă am si am unul, sahem se pot să-mi sahu. Mă picro promes, adam, ia nu ce mi subiectul i-a zrat cu nas. Mi se sa zle vlube, da, ga ca nebe, da, თქვენ კაცო ბიზნესი და ნუ ზარმაზარი გიგანტური საქმეების ავტორმა რატო წამოხვედით აქ? ახლა იცით ეს მასშტაბები და ნახჩამოს. ხო, რაღაცა მაინტერესებს. პატეოსნად გაგიგეთ. იგი მოახსენეთ, მოახსენეთ ეს კაი კითხვა ალბათ. ორი რაღაცა იყო, ერთი მე კერძო ბიზნესში საკუთარი ანუ საკუთარი თავი ამოვწური გარკვეულად, ამიტომ თებერვალში 2004 წლის თებერვალში მე ჩემი აღმასრულებელი პოზიციიდან გადავდექი. აჰა. ანუ შეფსებდა სხვა ადამიანი გახდა ყია აღმასრულებელი ხელმძღვანელი გენერალ დირექტორი ძალს ანუ 2002 წელს ჩვენ ყოლა სამთავრობო საბჭო სადაც გადაწყვეტილება იყო მიღებული რომ ასე დაგვეწყო მომზადება ამისათვის ხო და Acolo ce am avut de fapt, eu ducam, este ducam, ați nahrat să apeși. Ce mă dă în astraienie? Ara, ubi, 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 საბჭოს, ასე ვთქვათ, ხუთი კაციანი საბჭოს ერთ-ერთი წევრი გახდი და ნუ ერთ-ერთი იყო რა იმ უფრო მეტი ამ განათლების სისტემაზე რაღაცაზე დამეხარზე ჩემი დრო. ფიქრობდი სხვადასხვა რაღაცაზე, მაგრამ რომელიც არ იყო დაკავშირებული უშუალოდ იმ ბიზნესთან, რომელსაც ვაწარმოებდი, გასაგებია ბიზნესიდან გამოსვლა და ყველაფერს გაყიდვა დიდი დრო ჭირდება, მაგრამ აი ასეთ აქტიურ მართვას ყოველდღიურს არ ობიერებდი, იმიტომ რომ ჩემთვის უკვე ბევრი რაღაც გასაგები იყო და აი საინტერესო აღარ იყო. შინაგანი ენერგია ხომ ქონდა და საბუნა გადმოღრული იყო და თქვენ გადაწყვეტეთ რომ არა არა მე ფიქრობდი ამაზე, ფიქრობდი ამაზე და რომ საქართველოს ჩამოვედი უსმინე პრეზენტაციებს თუმცა მინისტრმა გააკეთეს მათ შორის ეკონომიკურ პოლიტიკაზე არა მარტო მან მაგალითად გია ბარამიძე რომელიც მაშინ იყო შინაგან საქართველოს ყვებოდა როგორ მოხდება დეკრიმინალიზაცია საზოგადოებრივი და როგორ მოხდება ამ ბანდიტიზმის გაქრობა და ამ შემდეგ
Da, nu, bevrea că zeanul meu ne-a dat, ce e zeanul nostru meu ne-a dat, dar economicul politic a zis, dacă îți mobis mine, zeanul se ti, boxe ne-a rămas, că zic, ro, ciudă că e rico. Ai rob, să ne rămâne, dar e ca vis, slovac etși. Omneci, albat că ar fi knebut, e smoxe ne-a dat. An, când e vorba de asta, în Europa, și slavă că te sihne, da, am zis, boxe ne-a smoxe ne-a smoxe ne-a. Da, mi-e prezident Anșe Hodrizdruz, m-am pitharul. Raspi rog, ce economicul politică zi, nu odhari. Politica care mi-a apropiat să-și sară limitri. Scoacul care se economie politică a metri. Dar atât am odă, nu odhari. Mai economicul politică, calcul ca nași, modul comun cu ca nași, odhari, arți o miau, arți ori teritoriu, arți aglegili, arți sara pe de arabs, și ne-am uitat la asta, că ți-am zis, 8% ani, zi, da. Mai mult să-și încurca nași, gaus. Ori s-a încătură bază, uțhuri, ce e nebizgareș. O să-și încurca nași, gaus, ori teritoriu, romi, aglegili. Oțea, Tbilisi-dan 10 km-ში ce situație vere controle. Ცხადი ეს არის იმხელა მინუსი ეკონომიკისთვის რომ ასეთი, აი ესეთი პუტუტუ პოლიტიკა რომელსაც სხვაგან რაღაც პატარაზდას მოიდეს, აქ ზდას საერთოდ არ მოიდანს მეთქი. ეს აი ესეთი რაღაც არაფერს მოიქცე და მაშინ პრეზიდენტი ხო ხომ მეც მგონია რომ ჩვენ უფრო ბევრად რადიკალური მოქმედებები გვჭირდებაო. და იქნებ შეხვდეთო? დე აღარ არა, დღეს შეხვდეთო? Ești șeful premier-ministru. Eu trebuie să-mi șeful de Baton Zuras. Când a fost satia în Saubari? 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 Când a fost modeli da, rogori unde aici o să este politica economică. Da, nu, uite, o să sau bari, da, sunt lipsa, să mi-o trebuie să azem, pitharo. Odem, nu, brigați mi-e economic, sunt ministri. Nu, trebuie. Nu, sad lui povom, nu, trebuie. Economic, ministri, omi sunt smetki. Tot cu engidat, am economic, politic, scadere, omi sunt sahelizare, deregulație, liberalizație, privatizație. Că tu carma, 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 politicul se mi-a gândit, are probleme politicul sigur, sta valero, unde de ședere se mi-a gândit, care e problema cu noi, sorry. Da, zgero de sam sa hmisa. Ai zis, dacă mi-a zis, reprom mi-a zis, am șurat, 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 Rahame, te-ai ce mi-ți scoare, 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 mi-ți Mere utcai ro, esmet care mere salvat mere ramdeme tuiesi moxteva metri, ho. Razumeti? Milionam de tu metiera, scot modzule, m-am luat în salvat, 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 m Megalog, te sahne, omul sunt șelba, schoa, sarveg, te bine, a ce o să-mi doar, ai șeie și îndevoda, ai amnisia, o la presă, mi-o trilom, ce-i monadilor, mi-o trilom, ce-i monadilor, mi-o trilom,
realurat 2004 წლის პირველ ნახევარს როცა მე აი როცა ჩამოვიდოდი ეს მაშინ საქართველოს არ ქონდა არავითარი ეკონომიკური პოლიტიკა მკაფი. იცი არ ქონდა. ანუ იყო რა ეს გავაგებდა ეს ეს კარგი იქნება ეს ეს ყველაფერი გავაგებდა. და ხა მე არ მინდა თქვა ეს მე რაღაც მასავით ამირანებით ეს ვთქვათ ეს მოხარ მარკა ხა ბატონო ცოტა მინდა გაგამაგროთ მოდის და მოდის SMS-ები ვენდუკიძე მაგარია მერე და მერე დააფასებთ ამ კაცო ვიფიქრები რომ თქვენი ეკა გაბადაძე აგზავნისო მაგრამ აკაზის ეკა ესე გარკვეულ კატეგორიას ადამიანებს თქვენ ხიბლავთ ეხლა არ დაგიმალოთ ხარიზმატული ადამიანი ბრძანდებით მე მაინც ვერ ხვდები ეხლა პატიოსნად გეუნებით მაგას Erzo business, ta saate, velu rusăci, velu recapitalizmi, ca și 80. Igar, uiet, ca hladu. Tventa, biologi, ca tu ai spus. Ara, mi-a dat atât, mi-a dat atât, mi-a am un sură ce mi-a dat atât, ca și cum e dite compania. Compania, și mă zic, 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 mă Ეგეც ვერ უკეთებია ხა თქვა თუსა საჭიროა იმიტომ რომ თუ ბიზნესს შეუთავსებელია ამდენი ხალხი უნდა გააკეთო რაღაც იმიტომ რომ დაწილი მაინც გადარჩეს მაგრამ უცხო გათავდა ხო ხა ხოლმე შეიძლება ხა ცხოვრება შეიძლება ერთ ერთ რაღაცას კეთებას თუ ინტერესი აღარ აქვს აი რატო არა ქონდათ ინტერესი ან რა იმიტომ რომ ბიზნესი შეიძლება გარკვეული სტანდარტული გადაწყვეტილებისგან როგორც წესი ხო და უცხო რესტრუქტურიზაცია ასეთი აუტსორსინგი ვერტიკალური ინტეგრაცია ასე დაგეგმის ორგანიზაცია, ასეთი მატრიცული სტრუქტურა თუ ასეთი სტრუქტურა და და ნუ ხა როცა ხალხები დავიარე და მივხვდი ხო რა არის როგორ შეიძლება თუ ასე რაღაცა რო შეძაშდეს რაღაცა თუ რაღაცნაირად ისინი კი დისციპლინა ამოსულ შემო დაამთავროს საქმე უნდა მიიყვანო ხო იმიტომ რომ ბიზნესი იმით არის კარგი რომ შენ საბოლოო ჯამში ფასდები შედეგი, ანუ შენ თქვა რომ აუ მე ესეთი კარგი იდეები მქონდა, მაგრამ გავკოტრდი, ნუ გავკოტრდი ესეთი ცუდი ბიზნესი ხო? რატო გავკოტრდი, იმიტომ რომ შენ ბოლომდე არ მიყვარს ეს კარგი ისე. მე თქვენ ფსიქოლოგიის ყობა მაინტერესებს, ყობა. ახლა კაცე 53000 კაცის ის იყავით ორგანიზატორი, მენეჯერი. ბიუჯეტი ჩვენი კომპანიის იყო, იფრო დიდი, ვიდრე იმ დროს საქართველოს ბიუჯეტი იყო. მე რატო წამოხედით ესე კაცო? არ უკვე აღარ ვიყავი მე თქვენ. ინტერესი დაგარგეთ. მარტო ინტერესი დაგარგეთ კონკრეტულად იმ სამუშაოზე. ეს არის ის რომ მე აქვია ეს რაღაც რა დავშვი ხო ასკეზაში გადავარდები და აქვია მიწვილი ანაფორ ცალიელი ანაფორტიული და აქვია საჯმოს არ შევჭამ მაგრამ ეს ამერანის კომპლექსი არ გაწუხებდათ რომ ამულს რაღაცა და არა როგორ არის იცით რომ ჩემი საი დეგეც არის რომ რაღაც ადამიანმა ხომ უნდა გააკეთოს ასე ვთქვათ ცხოვრება უნდა შეცვალოს ხო ანუ ბიზნესი არის ცხოვრების შეცვლა ამავდროულად რა თქმა უნდა და ეს არის ცხოვრების შეცვლა და საქართველოში ჩამოვედი აი ძალიან დაზაფრული ვიყავ მე და გითხარ აი 2020 წელს იმიტომ რომ აი ყველაფერი ეს ხო რაღაც დენი ხანარი ხანარ არის დენები დასახლებული ცენტრალურ ქუჩებზე სახლები ივერია ზოგადად აი ესეთი განცდა რომ კი ვარდების რევოლუცია მოხდა ცხოვრება შეიცვალა მაგრამ აი გაუგებარი რატომ გახდება უკეთესი აჰა რა უნდა შეიძლება რა რეკლამას უკეთებო რატო მომიყარე ეს კაციო ვაცალეთ ბატონო ვაცალეთ ეს ხო თავისუფალი ტელევიზია ანუ სიმში ამბობენ ეს ხალხი სულაც გამოიყვანა და სხვა ხალხი რა თქვა და რა რა ეს ფრჩვის 4 წელია ეხლა წებით გამოდით მეთქე და მიხარია რომ დღეს დამთავრდით აი ჩამოხვედით არ მოგეწონათ და რაღაცა ჩინონიკურ სამსახურს სახვედით რაღაცა დარგისთვის, აი რომელიმე სეგმენტში, ეკონომიკის ან ეკონომიკის, მე საჩვენებს მახსოვ ხარ თქვენ მაშინ ბრძანებდით რომ მე რო კაპიტალით რაღაცის დაწყებას დავაპირებდი საქართველოსში, ყველაზე ძლავ უმაღლეს სასრებელს შევქმნიდიო. ხსნა ვაკეთებინათ რა, მაგას არა, მაგას არა, მაგას. ნუ ერთი მაგას ვაკეთებ ისედაც. ეს ახლა დაიწყე და მაშინ გაგეკეთებინათ ერთ გამოშვებას მე ზოგა მომამზადებდით ნიჭიერი ქართველებისას. ნუ ჩემს ერთ ну ара вот дазвонებული რომ მილიონის რისხვას ასწებოდით არა ну მე რა არის ცოტა მე როდესაც გავხდი მინისტრი რა როდესაც ჩემს გასაგები გახდა პრობლემების დაახლოებით მასშტაბი ხო მე ეგეთი აზრი გამიჩნდა რომ ყველაფერს რომ გავაკეთო რაც გასაგებია ორ წელიწადში საქართველოსში საერთოდ არ დარჩებოდა ადამიანი რომელიც ჩემზე კაცი იყო და
Titulul Madgari, tot atimaiți, vigața și echemul, da? Da, da. Mie rog să-ți arăt spune ce am moșit, rom, ce mi arăt etul nostru, nu-i să-ți scrii, odhmelion să mă sedă să iarăi de pronaglebia, e ideea că am niște rog, albătă, arăt să arăt, arăt să mă lovdă. Mă Ah, gadeaj, gadeala geba tu gadeaj, gupeba cu ea, mas aruici ai, kerzo structura, aruici ai, simți să da șeni energie, da șeni resurse, modi, ha, i brigat premier ministri, sunt ca să iaze da cuteba în prezidenti, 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 da cuteba în Ai mi-a zis că mă rozdat, se simte rău. Nu, saheri s-a mohoja, ori s-a mohoja, s-a. Ara, ce mi se zice, ehla, ase, saheri s-a mohoja, ehla, mero, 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 saheri s-a mohoja, pardon, da. Și s-a arătat, mero, mando, mando, sahar biologos. Ara, nu am o cară. Ara, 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 Martalia rog a xad aici, nu este vaime, vaime, se vede dacă se vede hibernatorul crizei, dacă se amle, bine, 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 s-a strapat, bine, dacă se vede, bine, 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 bine,